2014 წლის ბიუჯეტის პროექტის მიხედვით პენსიების გაზრდა არ იგეგმება, ასაკის პენსიონერები მინიმუმ მომდევნო ერთი წლით კვლავ 150 ლარს მიიღებენ. ოპოზიცია დაპირებების შეუსრულებლობაზე საუბრობს, სპეციალისტების ერთი ნაწილი კი აცხადებს, რომ თანხის მორიგი მატება ქვეყანაში შემოსავლების გაზრდის პარალელურად უნდა მოხდეს. სადილის მომზადება დალი დარახველიძეს პენსიიდან სოლიდური თანხა უჯდება, თუმცა კვების გარდა მას კომუნალურ გადასახადებზე ზრუნვა და მედიკამენტების შეძენაც უწევს. ამბობს, რომ პენსია არ ყოფნის. ძირითადად მიდის გადასახადებში და წამლებში. ერთი ქალიშვილი ერჯიბეში მიდებდა ფულს და მეორეში, რომ დედა სანამ პენსიას აიღებო შაბათამდე, ხოქჭირდება ფულია. პენსიის ოდენობა 150 ლარია და საარსებო მინიმუმს უტოლდება. საპენსიო უზრუნველყოფისთვის მომავალი წლის ბიუჯეტის პროექტით 1,326 მილიონ ლარზე 20 მეტია გამოყოფილი, რაც იმას ნიშნავს, რომ 673,000 ასაკით პენსიონერი 2014 წელს გაზრდილ პენსიას ვერ მიიღებს. ახალი ხელისუფლების დაპირება, რომ პენსია გახდებოდა 150 ლარი, დაახლოებით 800,000 ადამიანს ეხება ეს, ამის შესრულება დაიწყო 1 სექტემბრიდან და თავისთავად 2014 წელს ეს თანხები ჩადებულია. ჩვენი დღევანდელი შეხედულებით არა მარტო პენსიებზე აქვს პრობლემა, არამედ პრობლემა რომ ეს ბიუჯეტი კიდევ უფრო გაზრდის უმუშევრობას საქართველოში. ვაშაძეს დღეს ჯანდაცვის მინისტრმა უპასუხა. სახელმწიფო ბიუჯეტი ისე ორიენტირებული არის სოციალურ მხარეზე, ჯანდაცვაზე და განათლებაზე. ყოველი გადაფასება ჩვენ საშუალებას მოგცემს, რომ მობილიზებული თანხები ისევ და ისევ ამ მიმართულებით გამოვიყენოთ. ეკონომიკის საკითხებში ექსპერტები საპენსიო პოლიტიკის გადახედვის აუცილებლობაზე საუბრობენ. ერთი ნაწილი ამბობს, რომ ეკონომიკური მაჩვენებლის მატების შემთხვევაში 2014 წლის ბიუჯეტში ცვლილებების განხორციელება შესაძლებელია. მეორე ნაწილი კი მიიჩნევს, რომ ქვეყნის მთავარი ფინანსური დოკუმენტის სოციალური პროგრამების დამძიმება მიუღებელია. ბიუჯეტი სადაც დაფუძნებულია სოციალური ვალდებულებებით, ამიტომ ნებისმიერი ზრდა ეკონომიკური ზრდის გარეშე, დამატებითი შემოსავლების გარეშე ძიმეტვირთი იქნება ზოგადად ბიუჯეტისთვის. დაველოდოთ ეკონომიკას, თუ შედეგები ნორმალური იქნა და წინამოსამზადებელი პერიოდი იმისთვის, რომ 2014 წელს უფრო მძლავრი ზრდა იყოს, მაშინ მე ფიქრობ ეს გადაწყვეტილება მიღებული იქნება. საპენსიო სისტემის რეფორმა და დაგროვებით სისტემაზე გადასვლა მთავრობის პროგრამის ერთ-ერთი შემადგენელი ნაწილია. ეს იმას ნიშნავს, რომ დასაქმებული საკუთარ პენსიას საკუთარი ანაზღაურებიდან წლების მანძილზე შეინახავს და ხანდაზმულობის პერიოდში მიიღებს, თუმცა ეს გრძელვადიანი პერსპექტივაა.